ტროლები და ბოტები ყავს როგორც ხელისუფლებას, ისე სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებს არ არის ეს უცნობი არც მედიისთვის და არც საზოგადოებისთვის, რომ ტროლების სისტემას იყენებს ნაცმოძრაობის ორივე ჯგუფი. Da აი ამ ტროლების სამყაროში ყველაზე მთავარი არის სახელმწიფო რა კანონმდებლობას დაუპირისპირებს ამას. Მაგრამ ქართული ოცნება ვიდრე თავად არ გახდა ამ შეტევის მსხვერპლი, მანამდე ხმა არ მოიღო ამაზე.